Mi maxos calbatoni, romelic ezebda da ezebs dakargushuls. Mi minda shi gaxsenot rom manas ana konkretot gadavo pasukhse. Chuen gamoviziet randomime sakme. Dakarguli adamianebis, romnebis gaitatses tsina khelisprebis magalshinosnebis davalebit. Ეს გამოძიებ დადგენილია და სასამართლო მიუსაჯა კიდევაც გაიტაცეს ადამიანები და პირდაპირ მნიშვნელობით მოკლეს და გადააგდეს ზოგი წყალში ზოგი დამარხეს. ასეთ იყო უამრავი 150-ზე მეტი არის 100 ადამიანი დაკარგული. უგზოუკოდ გაუჩინარებული. პირდაპირ მნიშვნელობით ხოცავდნენ კუდის თანამშრომლები, უფროსები, ხმათ ხელმძღვანელობა მათი დავალებით პირდაპირ ბატონო კონკრეტულად რომელ საქმეა? Არა, საუბარი იყო, მე გვარები აღარ მასო, მაგრამ ჩვენ გამოვიძიეთ ეს საქმეები. Და კონკრეტულ პირები მივეცეთ პასუხებაში. Ის რაც ხდებოდა, მე არ მინდა გავიმეორო. Კიდევ დავძაბო საზოგადოება. ადამიანების გატაცება, მათი გაუპატიურება, მათი ოჯახის წევრების გაუპატიურება, წამება, მკვლელობა, ეს ყველაფერი ეხ რეალობა, ჩემ განგებულობთ ამას, ეს ხო რეალობა. Და მე ვიყავ მინისტრი, როცა აღმოაჩინეს ჩამარხული კასრები, სადაც უამრავი არ აღიყო ჩამარხული, გასულთ ალბათ ყველას. Იქ ვიდეო კადრებს ვიხილეთ. Როგორ აწამებენ, აუპატიურებენ და საშემოსავლო საკეთებენ. ყველა ეს ადამიანი მიუწევს პასუხებაში, ვინც ამ ვიდეო კადრებში ფიგურირებდა. Ეს ხო სასტიკი რეჟიმი. Და მე მინდა შეგახსენოთ, რომ ყოფილი ხელისუფლების წარმომადგენელი პირდაპირ მნიშვნელობით ტერორისტულ აქტებს უგეგმავდნენ საკუთარ მოსახლეობას არჩევნებამდე. Და დღეს გამოდის ლიბერალ ჟურნალისტი მე მეკითხება. თვითმართველობის არჩევნების სხვა შორის, თვითმართველობის არჩევნების 2008 წელს ტერორისტული აქტი მოაწყეს პირდაპირ მნიშვნელობით დაგეგმეს. Ხურჩაში, ხურჩის ტერაქტი თუ გახსოვთ, ეს გამოიძია შესაბამის უწყებამ და იქ პასუხებაში მიეც ადამიანები. თვითმართველობის არჩევნებზე მაშინ ამ ადამიანის განცხადება არავის არ ახსოვს. ყველას დაავიწყდა. Და დღეს, როცა ჩვენ გადავწყვიტეთ, რომ აბსოლუტური პროცესი გამჭვირვალე დემოკრატიულად თავისუფლად წარმართოთ და პირველად საქართველოს ავირჩიეთ 59 გამგებლად 12 მერი. პირველად საქართველოს მეორე ტური დაინიშნა 28 თვითმართველობის ერთეულში. Dres turme kitkhveba kitkhva aqs obyektur jurnalistebs kitkhva aqt aris tu ar iqo tu ar rogor sheizleba rom qvela gamgebeli da meri iqos osnemis zaromadgeneli